შალომ უბრახა, ძვირფასებო, მოგესალმებით ყველას. მინდა მოგიწვიოთ 23 ნოემბერს საღამოს 8 საათზე გამჩენის დახმარებით ქისლევის თვესთან დაკავშირებულ როშ-ხოდეშის შიურთორაზე, რომელიც ჩატარდება ბათიამში, საქართველოდან ამოსულ ებრაელთა სალოცავში, აი აქ, ჩვენ სალოცავში. მისამართზე ბოროხოვის 10 და მათთვის, ვინც მოდის მანქანით, ბაზელის ქუჩა 5, შემოსასვლელი მეორე მხრიდან. ვისაუბრებთ ქაშერ ასტროლოგიაზე, რა უნდა გავაკეთოთ, რა უნდა გამოვასწოროთ ჩვენ თავში, რათა ჩვენი ცხოვრება სასიკეთიოდ შეიცვალოს და ასევე ჩვენი ახლობლების ცხოვრებაც შეიცვალოს სასიკეთიოდ. გვასწავლიან ჩვენი ბრძენები, რომ ქისლევის თვე მთლიანად დაკავშირებულია სასწაულებთან. რა სასწაულებთან? ამ და სხვა საინტერესო ამბებზე, სხვა საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ 23 ნოემბერს გიმელ ქისლევს საღამოს 8 საათზე. გელოდებით ყველას დიდი სიხარულით და სიყვარულით. სხვათა შორის ყველას შეგიძლიათ მოიტანოთ თქვენი გამომცხვარი გემრიელი ნამცხრები, რათა ვაკურთხოთ და ავამაღლოთ ნიცოცოთი, რომელიც მათში არის. რა თქმა უნდა, გაგვიზიარეთ თქვენი რეცეპტებიც. მიყვარხართ ყველა, მომავალ შეხვედრამდე. აბა, კარგად.